ძალიან მიხარია რომ ქალაქში ჩვენ მხარეში ხელოვნებამ მოიპოვა თავისი ადგილი და ნელა დაიწყეთ მუშაობა იმაზე რომ შევქნათ ეს დღევანდელი ღონისძიება ეს არის ის დასაწყისი ის მინიშნება რომ შექმნის პროცესი უკვე დაიწყო ქვეყანაში და ეს აძლევს სტიმულს ყველა ადამიანს იმისთვის რომ ნახოთ რა არის რეალური ცხოვრება ნახოთ თუ როგორ უნდა ვიაროთ წინ რა უნდა დავაფასოთ, რა არის შავი და რა არის თეთრი. Და დღეს ეს 9 ადამიანი, რომელიც ერთად შეუდგება, ჩადგება ამ მარათონში, დაიწყებს და მთელ ქვეყანას აჩვენებს, რომ აქ, ჩვენ ქვეყანაში, უკვე ძალაშია შესული შენების პროცესი. წარმატებას გისურვებთ, შეო მეგობრებო. მასალა როგორია? საკეთები, ან განთავსდება ქალაქში და კარგი ის არის, რომ ეს მინდა პროცედურული მხარეა, სინამდვილეში უფრო მნიშვნელოვანია ეს დღევანდელი მარათონი. ეს იმას ნიშნავს, რომ ძალაში შევიდა სწორედ ხელოვნების მიმართულება. დღეს აი ესე ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ჩვენი ნიჭიერი ქართველი ხელოვნები და მოქანდაკეები შეუდგნენ სწორედ კულტურების შექმნას. ეს ნიშნავს, რომ სწორედ შექმნის პროცესმა ახლის დავარგების პროცესმა თავისი ძალა მოიპოვა, ძალაშია შესული. Და ყოველგვარი იმის გარეშე ვამბობ, პათეტიკის გარეშე, რომ ეს არის მნიშვნელოვანი ქვეყნისთვის, ეს არის მინიშნება და სიმბოლოა იმისა, თუ როგორ დაიწყო, როგორ მივდივართ წინ. Და ძალიან მიხარია და ვნახავთ, რომ ერთი თვის შემდეგ ჩვენ დავინახავთ, თუ როგორ დავარგდა, როგორი საოცარი ქმნილებები შეიქმნა.